ჭამე ჩემო მოზერო, ჭამე გახყიდო, ვიყიდო ნოლსემი. გაისემი ორკა. პიონერი მაგნიტოფონითა. გაუმარჯოს. ზდრასტი. სიგარეტი არა გაქვს? ჯერ რა გაატრაგე კაცო საქმე რა, ეგ ორი სეზონია სიგარეტი ვერ გიყიდია რო. რამოდენად გავზარდი ხედავ. ეხლა გავყიდი, კაისემი ორ კაი ვიყიდი. ე მე მეჯერებინა პაპაჩები თვი და კაი კაცი იყო ის სომხელი კაცი. ხო. ბრძნულ რაღაცეებს იტყოდა ხოლმე და დებეჯერებინა კაცო რა, ყური დებეგდო რა იქნებოდა ვითომ რა ეხლა რა დებეჯერებინა კაცო და რაღაცა იქნებოდა რა, მაგრამ უსმენდი არ უსმენდი, დებეჯერებინა კაცო და კაი პაპა იყო ბიჭო რაღაც ბრძნულ რაღაცებს ამბობდა ხოლმე ო რა. რომელი ეგ მიხო? ხო არა კაცო. მეორე კაცო შალო. შალო? შალო. და ეხლა ხო იცი ხო ბრძენი კაცი იყო ეგ? ხო, ხო, იყო კი. ხო და ეგრე დამსვამდა ხოლმე ბიჭო. ბარღირი იყავი, პატარა გახევლი რეიტუზი მეცა ხოლმე. ობლობაში ვარ გაზრდილი ხო იცი შენ. დამსვამდა პაპი მომხედეო მამისმინეო პაპიო. აბა დემეჯერებინა. ბიჭო, რა კითხე მე ამისა დაგეჯერებინა შენ რა? ვერ ახა შენ რა კარგად. რო არ მამისმენია იმას არ ნერვიულობ, მე რავი რა მითხრა თორე, აბა რომ მე მესმინა ხო გეტყოდი რა. სიგარეტი არა გაქვს? ესე იგი, ჭამე ჩემო ნორსებო, ჭამე.